ბორჯომში 31 ოქტომბერს გამართული ღონისძიება ღვაწლმოსილ და ქალაქის წინაშე განსაკუთრებული დამსახურების მქონე ადამიანებს მიეძღვნა. ღონისძიების ორგანიზატორები კულტურისა და ხელოვნების ცენტრის დირექტორი და მისი თანამშრომლები იყვნენ. კონცერტზე შესრულდა ქორეოგრაფიული და ფოლკლორული ნომრები. საკონცერტო ნომერი შეკრებილი მაყურებლებისათვის ცენტრის დირექტორმა გაიოს დვალიშვილმა შეასრულა. დღევანდელი დღის კონცერტი ჩვენ მიუძღვენით ღვაწლმოსილ ადამიანებს. Ჩვენ სახელმწიფოში და საერთოდ კეთდება ბევრი რამე ადამიანებისთვის, მაგრამ ჩვენს გვინდოდა ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ კეთილ საქმეში. როგორც ღონისძიებაზე მოწვეულმა სტუმრებმა განაცხადეს, ეს დღე მათთვის განსაკუთრებული იყო, რადგან პატივისცემისა და მადლიერების მსგავსი ფორმით გამოხატვა სასიამოვნო და სტიმულის მომცემია. ბუნებრივია, როცა ადამიანს საზოგადოება გაფასებს, ეს სხვა სტიმულს გაძლევს, სხვა ენერგიას გაძლევს. Მესიამოვნა მოწვევაც, ჩანს რომ ახალგაზრდებს არავის ხდებათ ხარში შესულები. ნამდვილად კარგი საყურებელი იყო და ჩვენ ღვაწლმოსილებს ძალიან მოგვეწონა და ძალიან მიხარი კიდე ის, რომ ბევრი ჩემი მოსწავლეები იღებდნენ მონაწილეობას. ასეთი ღონისძიებები ჯერ საერთოდ ალამაზებს ქალაქს, ეს სავსე ცხოვრებაა და მერე ადამიანები, ვინც იღვაწეს, იშრომეს ნებისმიერ პერიოდში ჩვენი ქალაქისათვის, რასაკვირველი, ეს ყველასთვის ძალიან სასიამოვნოა. ეს ასე ვთქვათ დაფასება და თვითონ ყურადღების გამოჩენა. ბორჯომის კულტურისა და ხელოვნების ცენტრი მსგავსი ღონისძიებების ჩატარებას მომავალშიც გეგმავს.